გადონება და კალბატონება როგორც გესმით ჩვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში არაჩვეულებრივი ფანტასტიკური ჩემი ძმა ფანტასტიკური არტისტი მომღერალი და კაცი რომელიც ნამდვილად როგორც კი სიმღერას იწყებს ყველაფერი ჩერდება ყველა ჭიქას კდება და გავხედოთ ჭიქები გავხედოთ ატო გოდერძიშვილი ემო ლაშა ემო კეთილო და არაჩვეულებრივი ხალხო არ დაიდარდოს მსმენელო შენ ამით უნდა დაგვემთავრებინა და ამიტომ დაიწე მე კი ვიცოდი ასეთი ამბავი ესე უნდა დაიწე ასე უნდა დაიწო ჩემო ტატო მარტო არ ხარ წარმოდგენილი ნამდვილად აბა მომიყევი ამ ეს იუპრიზი გვაქვს თქვენთვის და ჩვენი მსმენელისთვის რამე თუ ჩემთან ერთად არის ერთი და ორი გამორჩეული და განსაკუთრებულად ნიჭიერი ხალხი რომლებიც მიამაყება მე ჩემს ამეგობროში ეს არის ჩემი ვანო გოდერძიშვილი რომელიც გახლავთ 24 წელი წასული და მოღვაწე ამერიკაში ნიუ-იორკში კერძოდ ამ კაცის დაარსებულია ესეთი განსაკუთრებული ქართული ფოლკლორული ცენტრი, კულტურის ცენტრი, ფესვები. ეს ბრუკლინში. ბრუკლინში, ნამდვილად და ადამიანი რომელმაც აღზარდა 700-მდე ქართველი პატარა ვაშკაცი და ბატონი სხვა ქვეყანაში და ასწავლა ქართული ხალხური ცეკვა, სიმღერა, ქართულ ინსტრუმენტებზე დაკვრა და ძალიან ბევრი რა. ადამიანობა და კაცობა. იხარე და იმრავლე ჩემო ბატონო. ჩემი მიხეილ აბრამიძე ასევე არაჩვეულებრივი და ძალიან ნიჭიერი ადამიანი, ჩემი ძმა და მეგობარი და მასაც ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენს გვერდით არის. ისა ჩვენი ძმა არის. გვერდს გვიმშვენებს. მადლობა მისა. იცოცხლეთ და იდღეგრძელეთ. ძალიან კარგია რომ ესეთ სიურპრიზებით მოხვედით დატო ჩვენთან. მითხარი როგორ გადაიტანე და როგორ გადააგორე ეს ყველაფერი ამდენი ხნის უმუშევრობა, ამდენი ხნის შაკეტილობა. სამჯერ მქონდა, სამჯერ არ დავასახე არა, იმიტომ რომ არ არის დასახელებელი. სამჯერ ეგ უხსენებელია. უხსენებელი, უხსენებელი. თუ ეშმაკ, თუ ეშმაკ. სამჯერვე ადამიანურად, კაცურად გადავიტანეთ. იმედია აღარ მოვაჩვენ ჩვენამდე, გვეყოფა უკვე. ერთი ერთი ორი გადატანა კი იყო, რომ იფეთქა შენმა სახელმა და დედა ეს რა ქნეს და ეს ვინ იყო და როგორ პირველი გამურა, პირველი გამურა. არა, არა უშავს კაცო. ჩინეთიდან შემოფრენილი პირველი გამურა. აი შენ. კლასტერის мама. კლასტერის мама, კი ბატონო. ტატო, აი ამ დენი ხნის განმავლობაში, აი ესე ჩაკეტილობაში რომ ვიყავით, საკმაოდ მუშაობდი, მე ვიცი შენ რო შრომობდი, ერთი ორჯერ კი არა, სოლო კონცერტიც ჰქონდა. კი, მე და შენ დუეტიც გავაკეთეთ. კი, ბოლოს დუეტი ვიმღერეთ მე და შენ. კი ბატონო, აი როგორ მოახერხე ეს ყველაფერი? მადლობა უფალს ერთადერთი რამ რაც მე ძალას მაძლევს ენერგიას მატებს და რაც მე მასუდგმულებს ზოგადად ცხოვრებაში ეს არის ხელოვნება და სიმღერა. კი ბატონო. როგორც შენ, როგორც ეს ადამიანები და აქედან გამომდინარე ლაშა ვცდილობდი რომ აი ეს ტალღა არ დამეკარგა, ეს მიმართულება მეჭირა ბოლომდე და სახლში ჩაკეტილიც რომ ვიყავით და როარ გავდიოდი სახლიდან, ვცდილობდი რომ ახალ-ახალი რაღაცები ისეთი თუნდაც ძველი ცნობილი სიმღერების რემიქსები გავუკეთებინა, თუნდაც ახალი სიმღერები შეიქმნა, ერთი 4 სიმღერა მაინც შეიქმნა ამასობაში სანამ ჩვენ ეს პანდემია გავიარეთ ბოლომდე. აქედან ორი იყო ბატონი ნოგზათუშვილის, შემე ბიზა გახლავს, საოცარი ადამიანი. უნიჭიერესი ადამიანი, მადლობა მას. ერთი იყო იამაისაია
და აი დღეს უნდა დავად ასე რომ თქვათ დავაპრემიეროთ ახალი სიმღერა ზაზა თაბაგარის და სანიკიძის. ეგ ბოლოში. ეს ჩემი მეოთხე სიმღერა, ანუ მაგას ვფასავ. კი ბატონო, ტატო, მე მახსოვს კვაშოს ესეთი ფრაზა, მე მგონი თუ არ ვთქვი შენ დაბადების დღეზე იყო. ტატო რო სხვა გზით წასულიყო ძალიან მაგარი კლასიკური საოპერო მომღერალი შედგებოდა. რატომ არა კლასიკა? მინდა გითხრა ლაშა, რომ ერთი პერიოდი შევეჭიდე ამ მიმართულებასაც, ამ ხელოვნებას, ძალიან დიდი ვისთან იყავ, ვის პედაგოგი? დაუხადო ბატონ სუხაგველესიას. აჰა. სუხოსთან იყავი წელიწად ნახევარი და საკმაოდ კარგად და ღმა დავითვისე ეს ხელოვნება და მინდა გითხრა, რომ დამაინტერესა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა მიყვარს ხალხური სიმღერა, იმიტომ რომ ამით დავიწყე ბავშვობიდან. მერე გადმოვედი ეს საესტრადო ხელოვნებაში. ძალიან მიყვარს საესტრადო ხელოვნება, მაგრამ რაც ვეზიარე კლასიკურ ხელოვნებას, მივხვდი რომ თურმე ესა ყოფილა პატალოგი და გამორჩეულად განსაკუთრებული მიმართულება და ხელოვნება. ზენიტი, ასე რომ ვთქვათ. კი ბატონო, ყველაზე მაღალი მიღერა რა გაქვს შენ? დოძიეზი ხანახა რეც ამიღია. რას მელაპარაკები ეხლა? ო, кай ხმაზე რო არ ეხლა ვერ ამიღებ. ხო, არა, გაჩნია, ხო, აი ეს არის. ხო, აი მაგას არ მაგას. არა, მაგას არ გაჩნია. სიყვარულს გაჩნია. მაიცა გაჩერდი კაც. მაგას გაჩნია. დღევანდელ დღეს მაგას ფარა. თუ არის? დოძიეს კი არ ამიღებ ეგე, რეფაძიესამდე ავალ. ოღონდ ოქტავი დაბლა მე. თუ ხელი აიფარი უკანიდან, მე მგონი ფაძიესი კი არ და სოლზეც კი ახვა. აა შენი სიმღერები საკმაოდ გამოირჩევა, აი ასეთი ტონალობით, ტატო, და გუშინ და დღესაც რო გქონდა ჩვენ მიწერმოწერა, მაშინ იყო შენი ფრაზა ესეთი, ნათქო, ხოძე არა ვარო, თორე იქაურობას საერთო წავლეკავდა. ეხა უხოდობა შენ ნამდვილად არგე. სხვათა შორის ცოტა მაღლა მომივიდა წახა. მაგრამ მაინც დავწვიე ეს. არა, შუმზე კი ეწერა მიშველეთ, მაგრამ მაინც მიაწვა ბოლომდე. ტატო, ჩვენი გადაცემა საკმაოდ ესეთია, ნიშა აქვს ჩვენს გადაცემას სოციალური შესრულების. ხო და შენ ახლა ვერ შეგაშინებ ამით მე, მაგრამ ესეთი ეს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი ზუსტად მაგიტო ყავს მოყვანილი, რომ სოციალური შესრულები დავტკბეთ. თუ შეიძლება რა თქმა უნდა. შორის უცხოეთშიც, ამერიკაში მაგალითად ძალიან პოპულარულია თქვენი გადაცემა და დიდი სიყვარულით და დიდი სიამოვნებით ყოველთვის გისმენენ ემიგრანტები და ჩვენი იქ ყოველდღიური ცხოვრების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი ხართ. დიდი მადლობა ემიგრანტებს. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ ჩვენ ასეთი ფუფუნებისათვის. მადლობა თქვენ. ხა, ზოგადად რო არსებობს ჩემი ძმა. ჩვენი ტალღა რადიო არ დაიდარდა. სხვათაშორის დღეს ჰქონდა მორიგი ჩართვა კიდე შუადღის ხოვნებში, საიდანაც პრაღიდან ბიჭმა დაგვირეკა, ასევე ჟენევიდან გვირეკავს რამოდენიმე ადამიანი, ამერიკიდან ძალიან ბევრი ადამიანი გვირეკავს. ჩართვები გვაქვს ისრაელი ხო გვისმენს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ამაზე მერე ვისაუბროთ. სხვათაშორის ბატონებო და ქალბატონებო, საოცარი ადამიანი გვყავს სტუმრად, ტატოს არაჩვეულებრივი ნათესავი, რომელიც იქაურ ხელოვნებას, უბრალოდ საზღვარგარეთ ქართულ ხელოვნებას ხოტბას ასხავს და ქართულ სულს, ქართულ გულს, ქართველობას იქ აგრძელებს. ჩემო ძვირფასებო, ნუ სამწუხარო რეალობა ის არის, რომ ჩვენმა ქვეყანამ ჯერჯერობით ვერ მისცა მას ამისი შესაძლებლობა, მაგრამ ყველაფერი მაინც ჩვენს ქვეყანაში მოდის და ჩვენი ქვეყნისთვის კეთდება. ჩემო ბატონო, ბრძანეთ, როგორ და რანაირად არის იქაურობა თქვენთვის? ეს იყო 2001 წელს. ახლოს? ეს იყო 2001 წელს. მე რო ჩავედი ამერიკაში 98 წელს. აჰა. აი მანდიდან რაღაც 2 წელიწადში ეს პირველი ფრაზა, რომელმაც აი შემაძრწუნა. ბავში ამბობს, მე ამერიკელი ვარო და ჩემი მშობლები უკრაინელები არიანო. და მე წარმოვიდგინე ეს რო ჩემმა შვილმა ყვას. მე მაშ რა კაცი ვარ რა და მაშინ მოვიფიქრეთ მე და ჩემო მეუღლემ, რომ რა გავაკეთოთ, რა მოვიმოქმედოთ და იქ შეგვეძინა მაშინ პირველი ბიჭი გიორგი და
ვასწავლოთ ის, რაც ჩვენ ვიცით. აი ამ მიმოფანტულ ძალიან ცოტა 4 ბავშვი მოვიდა, სურველები ვიცი იყო და იქ ვინც იყო, იქ არ იყო ბევრი ბავშვები და აი შორენამ, ჩემო მეუღლემ, შორენა ბარბაკაძე, არაჩოლვირი მოცეკვავე. აი ამ 4 ბავშვით დაიწყო და ჩვენ მივახციეთ იმას, რომ აი ეს თავიდან ესე 4 ბავშვით დაწყებული ცირე სტუდია, იქ არც ადგილი ჰქონდა ჩვენ და სარეპეტიციო და არაფერი. ეკლესიის სატრაპეზოში ასწავლიდა ხოლმე და გადაიქცა ქართული კულტურის ცენტრად, რომელსაც ფესვები დავარქვით და ამ 22 წლის განმავლობაში 7-3-მდე ბავშვი გავზარდეთ, ისე რომ ყოველ მათგანში ჩავნერგეთ ის, რომ არ თქვას მე ამერიკელი ვარ და ჩემი მშობლები ქართველები არიან. ეგეთი რაღაც გამორიცხულია. კარგი ამერიკელებიც არიან და უფრო უკეთესი ქართველები არიან. იქ დაბადებული ბავშვები არიან, ზოგი მცირე ასაკში ჩამოყვანილი მშობლებთან ერთად და ვინც ფესვებში შემოვიდა, ვინც ფესვებში გაიარა, ყველაშია ის მარცვალი ჩაგდებული, რომელიც აუცილებლად აყვავდება და კეთილნაყოფს გამოიღებს ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საქართველოს საკეთილდღეო და აშენგერაცვალე, ისე ლაპარაკობ და ასხიმეთ კი უნდა დავიზახო. აი ზუსტად. მაგისი დროა უკვე მე მგონი. სხვანაირად, ეს არის ის დავალება, რომელიც ღმერთმა დაგვავალა. მე და ჩემს მეუღლესაც და ჩვენ ორნი, როგორც ჯურისტერისაც გითხეს, ორნი ერთ ხორცს. აი ესე მუშაობთ, ესე ცხოვრობთ, რომ ჩვენი ქვეყნისთვის რაიმე კარგი გავაკეთოთ. და ვცდილობთ მივიღეთ ეს ბრძოლა და ჩვენ ამ ბრძოლიდან გამარჯვებულები გამოვალთ აუცილებლად. არც ერთ ბავშვს არ მივცემთ იმის საშუალებას, რომ ჩაყლაპოს რომელიმე ქვეყანამ სადმე. ქართულ გენოფონდს არც ერთი მათგანი არ გამოაკლდება. ამის პირობას საქვეყნოდ ვდებ და რომელიც დავდე მაშინ 22 წლის წინ, ვასრულებთ თვითწყალობითა და ჩვენი მეგობრების, ჩვენი ხალხის დახმარებით. პირნათლად ვასრულებთ და ისინი სუფთა ქართველები არიან. სუფთა ჯიშიანი ნაღდი ქართველები არიან. და მაგარი საქმეა ჩემო მაშინ. ბატონო, უზარმაზარი საქმე. ბატონო, ესე იგი, სასწაულე ეს კაცი რომ ჩვენთან ერთად არის. ძალიან. ქალბატონი რუსუდან გალდავა, ქართულ წერა-კითხვა სასწავლის, ქართულ ენა სასწავლის. არაჩეულებრივი პიროვნება. ეს იქ ამ ჩვენთან ცენტრში, ქართული კულტურის ცენტრი ფესვები. ქალბატონი რუსუდან გალდავა ასწავლის ბავშვებს წერა-კითხვას, ლიტერატურას, ნინი ციკლაური ბავშვებს ასწავლის სიმღერას, ციცინათელას პატარა სტუდია გავაკეთეთ, ასწავლის სიმღერას. ჯურხა ლონთაძე ჩვენი ძმა და მეგობარი ბიჭებს ასწავლის და ეხლა უკვე ბოლო რამდენიმე წელიწადია ჩემი იქ დაბადებული და გაზრდილი აი ის გიორგი, ის შვილი, რომელზეც ფიქრობდი, რომ ესეთი რამე არ თქვას მეთქი, რომ მე ამერიკელი ვარ და მშობლები. აი ის გიორგი ეხლა თვითონაც იმ ჯურხასთან ერთად უდგას გვერდზე და ბავშვებს ასწავლის ქართულ ცეკვას და არის წინვალე მოცეკვავე და წინვალე ქართველი. ვერც კი მიხვდები, რომ საქართველოს გაცილებია როდისმე. ჟარგონული ქართულითაც კი შეუძლია ლაპარაკი. ასეთი მადლიანი ხალხი უმრავლოს ჩვენ სამშობლოს. ამინ. გავართ და ვასწავლით ის, რაც შეგვიძლია. იცოცხლე ჩემო ბატონო, ძალიან კარგი. ამაყივარო ასეთი ბიზაშვილი მყავს, ამაყივარო ესეთი ადამიანი მყავს. ასეთ ქართველები რო არსებობენ, ამაყები ვარ ჩვენც. ჩემო ძვირფასებო, სამწუხაროდ ჩვენი დრო წელვადი ნამდვილად არ არის, მაგრამ ჩვენ გემრიელი ლუკმა გვაქვს, ხო ტატო? გემრიელი ლუკმა გვაქვს, რომელსაც გამომიწოდე ხელი ქვია ამ საოცარ სიმღერას. ვისია ეს სიმღერა? არანჟირება ვისია? სად ჩაიწერა და დავაპრემიეროთ სიმღერა? მერე უკვე
ნელ-ნელა დაგემშვიდობენ. ეს სიმღერა გახლავთ საოცრად ნიჭიერი ხალხის, ბატონი ზაზა თაბაგარის და ბატონი ზაზა სანიკიძის. ორივე ზაზების. ზაზა ჯიგარია. ამ შემთხვევაში ორი ადამიანი ყავს, როგორც ლექს, ასევე მუსიკას, კომპოზიტორი და ლექსის ავტორი. იმ ბატონო. ასევე არ მინდა რომ გამოყო ჩემი ირაკლი მენთაშაშვილი, არანჟირება მისი გახლავთ. ჩაწერილია სტუდია ლეგატო რეკორდს სტუდიოში. იმ ბატონო. და რა თქმა უნდა ბედნიერი ადამიანი ვარ. არაერთჯერ სტუმარი ყოფილი ვარ მე მაქ ამ მან. ვიცი და აქედან მოკითხვა შევუთვალოთ ჩვენ ძმებს. აუცილებლად, აუცილებლად. მოვიკითხოთ უსურო წარმატებები და ყოველივე საუკეთესო. და რა თქმა უნდა ამაყივარ და ბედნიერი ვარ რომ უნდა წარვადგინო ბეკ ვოკალი ჩემი დიშვილი მარიტა ხვედელიძე. ვაი მაგასვენაცვალე მე. რომელიც ჩავწერე და ოდესმე თუ აი ესე თამპუაში ვიქნებოდი რომ წარვადგენი ჩემ დიშულს, ჩემივე სიმღერაში ბეკ ვოკალად, აი არ მეგონა ნამდვილად და მართლა ბედნიერი ვარ. ჩემი მარიტა ხვედელიძე, რომელსაც ვეფერები და უსურებ ჯანმრთელობას, გეგრძელობას და წარმატებებს და ყოველივე საუკეთესოს, რა თქმა უნდა. ეს აპლოდისმენტები შენ ჩემო ტატო, წარმატებები თქვენ ყველას, იხარეთ, იმრავლეთ. მოვისმინოთ ეს არაჩვეულებრივი სიმღერა, მე კი წარმატება მინდა გისურვოთ. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ გიორგი მშვენიარეძეს. ოქროკაცი. ჩემ ძმას, ღაშა რამიშვილს, მოფერება და დიდი სიყვარული ამ რადიოს და მის შემადგენელ ყველა ადამიანს. იხარეთ ჩემო ძმაო, ჩემო ტატო. სიკეთე, სიხარული, სიყვარული თქვენ ჩვენს უძირფასეს მენელს ძალიან დიდი მადლობა. აა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით, კი ბატონო, აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით ზეგ 3 საათიდან, ბატონო და ქალბატონებო, ჩვენ კი გადაცემით ზუსტად ერთ კვირაში გვიხილავთ ჩვენს FM სივრცეში და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ სოციალურ ქსელში, რომელიც უკვე აქტიურად მუშაობს იმისათვის, რომ თქვენ არამარტო გესმოდეთ ჩვენი, ხედავდეთ კიდეს ჩვენ. ამიტომაც არჩით ჩვენთან, არავითარ შემთხვევაში არ დაიდარდოთ და ჩვენ შეგიქმნით განწყობას, რომელიც დაუვიწყარ წამებს გაჩუქებს. დადო გოდერძიშვილი, გამომიწოდე ხელი. აბა, დროებით.